დღეს დაბა ახალდაბაში პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ბორჯომი ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა გედევან ფოფხაძემ ადგილობრივ მოსახლეობასთან წინასაარჩევნო შეხვედრა გამართა. დეპუტატობის კანდიდატმა პარტიის მიერ გატარებულ რეფორმებზე ისაუბრა და ამომრჩევლებს საარჩევნო პროგრამა გააცნო. შეხვედრას საქართველოს იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი, პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია და მსახიობი პავლე ნოზაძე ესწრებოდნენ. ჩვენ ვართ სოფელ ახალდაბაში იმისთვის, რომ ქართულ ოცნებას და მის კანდიდატს გედი ფოფხაძეს დაუჭიროთ ყველა მერთად მხარი, იმიტომ რომ ახალდაბაში ჩვენ გვინდა, რომ ის კურსი, რასაც 4 წლის მანძილზე ხელისუფლება ატარებდა, გაგრძელდეს განვითარების გზა, მშვიდობიანობის, სტაბილურობის პირობებში, რაც ამთავრობა მოიტანა და ახალდაბამ შეძლოს, რომ თავი იგრძნოს კიდევ უფრო კომფორტულად, ყველა ოჯახში შევიდეს კეთილდღეობა, რასაც ჭირდება სწორედ გედი ფოფხაძისნაირი დეპუტატი, როგორც მთავრობის ერთ-ერთი ყველაზე სანდო პარტნიორი. ჩამოვედით გედევან ფოფხაძის მხარდას აჭერად. მან განვლილი 4 წლიანი საპარლამენტო მუშაობა დაჩვენა, რომ იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური, ყველაზე მოტივირებული, ძალიან ღირსეული, კვალიფიციური დეპუტატი, რომელიც ძალიან ბევრი რეფორმის თანამონაწილე და თანაავტორია. ადამიანის უფლებების კუთხით ჩვენ ქვეყანაში ძალიან დიდ პროგრესს მივაღწია და ამაში გედევანის წვლილი ძალიან დიდია. ეს შეხვედრა სწორედ აი ამ ანალიზისთვის იყო ძალიან კარგი. შეხვედრა საკმაოდ პოზიტიური, გულთბილი და დადებითი ემოციების გაცვლა იყო, როგორც ჩვენი მხრიდან, სტუმრების მხრიდან, ასევე აქ შეკრებილი საზოგადოების მხრიდან. პირველ რიგში, რასაც ვპირდებით, ყველა პრობლემას გადაჭვდოთ ხალხთან ერთად. ეს არის ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ბევრი რაღაცა კეთდება და რა გაკეთდება ხვალ, როგორ განსაზღვრება პრიორიტეტები სოფლებისთვის, თვითონ ქალაქისთვის, ეს მაინც საზოგადოებასთან ერთად უნდა შეჯერდეს. მოსახლეობასთან შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. ადგილობრივებმა ახალდაბაში არსებულ პრობლემურ საკითხებთან დაკავშირებით შეკითხვები დასვეს და დეპუტატობის კანდიდატის პასუხები მოისმინეს. დადებითად შევაფასებ მოსახლეობის ძირითადი წარმომადგენლები გახდნენ ამ შეკრებაზე და ეს იყო ძალიან უშუალო, ხალასი, გულწრფელი შეხვედრა. და ძალიან ბევრი საინტერესო დაპირებები გამოიკვეთა დაბის მომავალთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ახალდაბის პრიორიტეტულობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი სასიკეთო იდეა გაჟღერდა. მივესალმები ამ იდეების განხორციელებას. დღევანდელი შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში უფრო მეტი მინდოდა, უფრო ეს ყოფილიყო ცხელი, უფრო ცხელი მინდოდა ყოფილიყო, მაგრამ საჭირო საკითხები დაისვა, მოთხოვნები მიიღეს, იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებენ. ძალიან საინტერესო შეკითხვები დაისვა ახალდაბის განვითარებასთან დაკავშირებით. ძალიან კარგი იქნება იგივე ნეძის აღორძინება, იგივე ფოთოლეთის ეკლესიამდე გზის მიყვანა. ამას უნდა დრო ალბათ რამოდენიმე წელი, რომ ამ ადგილებზე იყოს შესანიშნავი ინფრასტრუქტურა განვითარდეს და ყველაფერი იქნება კარგად. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. ახალდაბის მოსახლეობასთან შეხვედრის დასრულების შემდეგ დეპუტატობის კანდიდატმა მხარდამჭერებთან ერთად სოფელ ყვიბიში გადაინაცვლა.